Ki bunebrive, imitom rom chven gvaqs so sva 4 raundi am shekhvedrebis molaparakebebis sadats ziritadat ganikhilavdnen tsetskhlis droebit shetsqvetis sakits humanitarul liderefani mat shoris sheguzlia vtkvat rom tsina piroba ukve shekhmili aris imisatvis rom ori dapirisprebuli kveqnis lideri ertmanets shekhvtes. Nu teknikuli shekhvedrebi utsoda Zelenskim Belarusis territoriaze gamartul shekhvedrebs amis shemdeg ukve sakmaod magali rangi shekhvedra gaimarta Antaliashi da tuki Oriuem care garcoi ucilat, tu care s-a cutar mutxovne, pșam o acali bezromelzet. Când ați scoate leba unda mii, o suke pirvel ma pirema. Ari salbat obarom, uacloes mumalși cuven eset și acodratski vechilot. Madloba, curier jurnalistii, șoata palovan de șoli sau brobda, cuven se teștagem și dobe biciota. America, Rusetis, urtiertobe bi cuela speroși, șetla garda cosmosisa. Sarteșorisul cosmiur sad gurze, rusii cosmonautebi, azahetis baikonuri danga prindnen. Dreski, cuela stis mogolod nelat, cosmosida, pirdapir, eterși, ucrainis, droșis, perepși, gamoc, obile bi gamoc, stin, varaudoben, rom, cosmonautebi, mam, gestit, ucraina, solidaroba, gamoc, hadeps. Kadreps, pirdapir, eterși, gada, semdarogorț, nasa, seve rusuli, ros, cosmosi. Denis Matevi, oligartemevi, de Sergei Kosarkovi, irueli Cosmonautebi arian romlebits cosmiur sadgurze chavidnen rusetis ukrainaze tavdaskmis shemdeg. Isini chaanatsleben ekipajis sam amjamindel tsers romlebits 30 marts dabrundebian dedamitsaze. Acum unde gawarkuiot sad dgas chineti ucraini sagitse. Oficialurma Pekinma Washingtonisgan ukve miigo gaptkhileba rom rusetis mkhardaceras shedegebi mokhveba. Joe Bidenma da Xi Jinpingma telefonit titkmis 2 saati isaubres Amerikis prezidentma chinel kolegas utkhra rom tavi sheikavos rusetistvis samkhedroan ekonomikuri dakhmarebisgan. Tavis khmriv Xi Jinpingmas aghnishna rom konflikti da konfrontatsia aravis atsqobs. China tirusetis criticiscan tavsica obscolșem troșies Xi Jinpingiscan Gerard Mogusmania ramna conturebi șeizleba gamoikotos China ti Americis da China ti rusetis urtiertobebs am temaze stumartan ertad visaurebt Emil Avdaliani Geocase-is aghmasavlet mtsodneobis mimartulebis direktori aris chventan ertad saghamshvidobis batono Emil madloba rom chventan mogesalmobit batono Emil chinets rusetma sheiaragebas tkhova tu Pekini Moskovs daekhmareba is autsovat mokhteba sankts Rebulta Shoris, este stres agnișnac ideat sa Joe Biden. Rad spune brui Pekin sa arăt scops rogort sa Americi sunt tavar sa vetro partners. Hom, pina sura interese bizgatuali sine bidan rom gambo idet, romel plank za bihilau tot koeni azrit cinec. Ho, este alien tuli kitwar este tavis tavat, magram nu ak chuen albat imaze unda visa obrot ra zoga de interese gaćnia cinec. Ho, am complicitan mimarteba shei. Pirueli albat isar rom Chinets atsqobda rom es konflikti zalen strafat damtavrebuliqo da rom ar datsqebuliqo ase vtkvat a es problemebi sanktsiebtan dakavshirebit da mere ukve chinetis chinetze tsnexi rom gaeketebine archevani ghiat rusetis khares khar an khar dasavletis khares ruset chineti akhlo dges iset pozitsiashia rom mas usul upro metat uchirs daitsvas balansi Vreau să zic că პირველი ორი კვირის განმავლობაში და ჩვენ ხედავთ რომ აი წნეხი დასავლეთისგან გარკვეულწილად რუსეთისგანაც იმიტომ რომ მათ ამ ორ ქვეყანას შორის როგორი ურთიერთობა ჰქონდა ამ ბოლო 10 წლის განმავლობაში განსაკუთრებით ბოლო თვეების განმავლობაში მან ბევრი ისეთი სიგნალი მოდის როდესაც ხედავთ რომ რუსები დახმარებას თხოვენ ეკონომიკურად და სამხედრო კუთხითაც ეგ რამდენიმე წყაროთი დამტკიცდა და ამიტომაც ფიქრობ რომ ai momdevno puiris sheleba ori puiris ganlobashi chinets kide upro metad gauchirdeba ai am balans dacherda sheizleba ukve ghiat gadavides an ghiat prorusuli pozitsia daikavos an mouzevs srulat es vtkat pro dasaluri pozitsis dakavobdes khalshis nishnebi aris amis ki ai nishnebi ikoteba tkven nishnebi magalitat is rom chinetis sakhmtsipo televiziam Gașuca, adrebi, sadat, chansrom, da, aris este comentarii, anu, sadat, serierom, rusebi, lauen, mokalakeps, ucrainul mokalakeps, da, e coinsit, că adrebi, da, hlubit, ati, adamianis, da, es, hop, e da, pe nișani, mislim, este șentrovit argava, cinur televizia, da. Am uitat, ca este patara nișani, șeizleba, imis, manșnebeli, osrom, cine ce îi suleba este poziția, ma tu prometat ucirt, ai un balans izda cera, da sau lecă da rusă cioris. Că de vreodată avem eu rep, idealul rusă tistui si crema da, albat, ori s-a îndreșit am tau rebuli, ai
omi, an samkhedro operatsia, rasats rusebi ezakhian da dasavlets ver ekneboda dro shesabamisi ese tsnexi da es tvat samkhedro tu ekonomikuri zonebi miego rusats tsinamdek ახლა ამ შემდეგ როდესაც რუსებმა ეს ვერ მოახერხეს ჩინეს რა თქმა უნდა ძალიან უჭირს და ვერ ვიტყვით რომ არ იცის რა უნდა გააკეთოს მაგრამ ვფიქრობ რომ აი ეს წნეხი დასავლეთისგან რაც მოდის მაინც გარკვეულწილად ათქმევინებს უარს ჩინეთს სრული მხარდაჭერა გამოუჩინოს რუსეთის ფედერაციას. Bato Emil, zamtris olimpiuri tamashebis periodchi Vladimir Putinma da Xi Jinpingma kheli moatseres khelshekulebas romlis arsits iqo aseti. Chven vart mokavshirebi da upro meti vidre mezoblebi. Mashin iqo varaudits rom chinetma tsinastar itsoda iam rusetis gegmebis shesakheb arsebobs mosazrebats rom rusetma titkos Ukrainashi shechra olimpiadis dasrulebamde gadado. Chven saubrobdit rom chineti akhla ertgvari dilemis tsinashe dgas da ar vițit gergerobit tu romul care se gada ihreba. Rapor mi ce izleba da ihmaros cineti ruseț ahla. Tu ce izleba roma ze visa obrat? Teoriul ce izleba este cu samhedro dahmareba, magram samhedro experte pe picroben, nu tu ruseț ise gaucirda, am șut hoași, rom, isvera herheps, elementarul, tavisi, arsebuli și erhebit, ca axelos, tu nu-ți ram de nimic cu izgamba și omi ucrainași. Da, am văzut rom, შესაძლებელია აი ეს დახმარების თხოვნა ყოფილიყო არა აი ამ ომის მიმდინარეობისას, არამედ ომის დაწყებამდე და ეხებოდეს საერთოდ სულ სხვა რამეს, უბრალოდ სამხედრო თანამშრომლობას ორ ქვეყანას შორის. ანუ ეს არის ერთ-ერთი ვარაუდი. Და მეორე არის ის, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ უშუალოდ ჩვენ გვიჭირს და ჩვენ გვჭირდება ჩინური დახმარება, ჩინეთის დახმარება და რაზეც ამბობენ რომ შეიძლება ეს დრონებით დრონების გაგზავნა იყოს, შეიძლება იყოს ეს ელემენტრო სხვა შეიარაღების, არ ვიცი, ტანკებზე და სხვა შეიარაღებაზე საუბარი ზედმეტი არის აქ, მაგრამ დრონები არის ის, რაზეც ძალიან ბევრი აპელირებს, იქნება ეს პოლიტიკოსი დასავლეთისგან, დასავლეთიდან, მაგალითად ამერიკელები უფრო ფიქრობენ ამაზე, ან ანალიტიკოსები, იმიტომ რომ ძალიან მარტივი იქნება ამის გადასრულება სიტუაციაში ჩინეთიდან რუსეთში. ლოჯისტიკურად ძალიან მარტივი იქნება. Მინდა გავამახლოთ თქვენი ყურადღება ახლა ჩინეთის და ამერიკის საკითხზე. როდესაც ეს ორი სახელმწიფო ერთმანეთთან აწარმოებს მოლაპარაკებებს, ყოველთვის თავს იჩენს ხოლმე ტაივანის საკითხი და ეს დღევანდელ მოლაპარაკებებშიც იყო, ბოლო მოლაპარაკებებში, რომელიც ჯო ბაიდენმა Xi Jinpingთან გამართა სატელეფონო საუბარს გულისხმობ. Და ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია ტაივანის მიმართ მან თქვა რომ არის უცვლელი და ვაშინგტონი კლავაც არის წინააღმდეგი რომ სტატუს კვო შეცვალოს სამხრივად. Ამ საკითხის ირგვლივაც საინტერესო არის თქვენი მოსაზრება. ხო, ტაივანი მიბმულია გარკვეულწილად უკრაინის საკითხს ოფიციალურ დონეზე არა, გასაგებია, რატომ გეოგრაფიულად ძალიან დაშორებული და პრინციპში იურიდიულადაც გასხოვებული кейსებია, ასე ვთქვათ. მაგრამ ჩვენ ხვდებით ერთ რამეს, რომ ის რაც მოხდება უკრაინაში, ძალიან მარტივად შეიძლება გამეორდეს ტაივანთან, ტაივანის გარშემო. რას გულისხმობ აი ამ გამეორებაში? აპრიორი ის კი არ გულისხმობთ იმას, რომ ჩინეთი პირდაპირ სამხედრო მოქმედებებზე გადავა ტაივანის წინააღმდეგ, მაგრამ თუ რუსეთის სამხედრო ოპერაცია, რასაც ვეძახით, ხო ჯერ ჯერ ჩინელები და რუსები ჯერ ეძახიან ოპერაციას, თუ აი ეს ომი დასრულდება სრული წარმატებით რუსებისთვის, მაშინ ეს იქნება ძალიან დიდი ნიშანი იმისა, რომ ჩვენს გარკვეულწილად, ანუ ჩინეთში შეგვიძლია შეიძლება იდენტური ომი ან ოპერაცია არ გავმართოთ ტაივანის წინააღმდეგ, მაგრამ გარკვეულ დონეზე წნეხი გავზარდოთ ამ კუნძულზე. იმიტომ რომ დასავლეთის სანქციებიც ვერ იმუშავებს თუ რუსეთის წინააღმდეგ ვერ იმუშავა, მით უმეტეს ვერ იმუშავებს ჩვენს წინააღმდეგ და აი ამ მხრივ უკრაინა ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ აი აქ ვფიქრობ მე რომ აი ეს წარუმატებლობა რუსეთის უკრაინაში და დიდი ალბათობით რუსეთი მაინც ვერ მიაღწევს იმ მიზნებს, რაც დასახული ჰქონდა, იმიტომ რომ ყველა მნიშვნელი სამხედრო ამაზე მეტყველებს რომ ეს ან გაგრძელდება ბევრი კვირის განმავლობაში, ან უბრალოდ რუსებს მოუწევს ძალიან დიდ დათმობებზე წავიდნენ. ამ ვფიქრობ, რომ აი ამის გამო ჩინელები შეცვლიან უბრალოდ თავის ხედვას ტაივანთან მიმართებაში და მიხვდებიან, რომ
ისინი ვერ მოახერხებენ იდენტური ან მსგავსი ან ასე ვთქვათ ოპერაციის გამართვას ტაივანის წინააღმდეგ. დრო ეს დასრულდება მსოფლიოს გაერთიანებით ჩინეთის წინააღმდეგ და გარკვეულწილად შეიძლება პირდაპირ ამერიკის შეერთებული შტატების ჩარევით. სხვა სიტყვებით, ანუ ჩინელებისთვის ეს უკრაინის გარშემო არსებულია ეს კრიზისული წლები და ეს ომი რუსეთის მიერ წარმოებული, ეს არის კარგი გამოცდილება იმისა, თუ რას შეიძლება ველოდოთ ჩვენ დასავლეთისგან, თუ ჩვენ მაგალითად გადავწყვეტ ტაივანთან მიმართებაში მეტი მოქმედება განახორციელოთ. Фактია, რომ ერთი თვის წინ სულ სხვა რეალობის წინაშე იდგა მსოფლიო და ბოლო 24 დღეში ისე შეიცვალა მდგომარეობა მას შემდეგ, რაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში, რომ სულ სხვა პოლიტიკური რეალობის წინაშე აღმოჩნდნენ სახელმწიფოები და მათ შორის დიდი სახელმწიფოები, გულისხმობ ამერიკას, ჩინეთს, ბუნებრივია ომში ჩართულ ქვეყანა რუსეთს. Დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო ანალიზისთვის. ემილ ავდალიანი, GeoCase-ის წარმომადგენელი საუბრობდა ჩვენთან ერთად. დაგემშვიდობებით, ბატონო ემილ. Რუსული აგრესიის წინააღმდეგ და უკრაინელების გასამხნევებლად უამრავი ადამიანი გამოდის. ერთ-ერთი არის უკრაინული როკ-ჯგუფის ოკეანელზის სოლისტი სვიატოსლავ ვაკარჩუკი, რომელიც ომის დაწყების შემდეგ არტოვებს უკრაინას და მეტიც ის ჩადის ყველა ქალაქში ფაქტობრივად, სადაც ადამიანებს დახმარება და გვერდში დგომა სჭირდება. მომღერალი ხვდება ნაუმარი ქალაქების მოსახლეობას, მონაწილეობს პერმანენტულ ღონისძიებებში. კურიერმა ჩაწერა ინტერვიუ ცნობილ უკრაინელ მომღერალთან, სვიატოსლავ ვაკარჩუკთან და შეგვიძლია მოისმინოთ ახლა ეს ინტერვიუ ერთად. Პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ საქართველო თქვენ თანადგომას გიცხადებთ. ჩვენ ვიცით და ჩვენ ყველა ვამბობთ: მადლობა საქართველო. მადლობა საქართველო. We know it. რაც ომი დაიწყო, ჩვენ ვხედავთ, რომ აქტიურად დადიხართ ქალაქიდან ქალაქში, ხალხის მხარდასაჭერად. ამჟამად სად იმყოფებით? So this morning we've been to Mykolaiv. დილით ჩვენ ვიყავით მიკოლაევში, გუშინ დიდი აფეთქება იყო იქ. დაშავდნენ ადამიანები, მოვინახულეთ ჩვენი დაჭრილი ჯარისკაცების საავადმყოფოში. ექიმებმა დაგვამშვიდეს, რომ მათ სიცოცხლეს საფრთხე ახლა არ ემუქრება. გუშინ ვიყავით ოდესაში, მომოვალკვირა სხვა გზას დავადგებით. ყოველდღე ჩვენ ხვდებით ადამიანებს, მივდივართ სხვადასხვა ადგილზე, სადაც საჭირო ვართ. ვესაუბრებით მათ და მათთან მიგვაქვს ჰუმანიტარული დახმარება. თქვენ იყავით ზაპოროჟიეს კლინიკაში, სადაც მძიმედ დაჭრილი ბავშვები მოინახულეთ. ალბათ მძიმე იყო თქვენთვის ეს გამოცდილება. ძალიან რთული იყო. თქვენ არ გინახავთ, არ გადავიღე ის მომენტი, როდესაც მან ყოფილი